გამარჯობა. დღევანდელ სუფრას მე გავუძღვები ახლა. მინდა დავიწყო ოჯახის საძღერძელოთი, იმიტომ რომ ოჯახია ყველაზე წმინდა ჩვენს ცხოვრებაში. შვიდობით ხომ არ დაგვეწყო ბატონო პრემიერო? მე შენიშნავს ვიღებ ერთი კაცი ისგან და ის კაცი ამ სუფრასთან არა. ოჯახს გაუმარჯოს. რადი გავით? დავგაუხსნით. ახლა მე გავუძღვები ამ სუფრას. ჩემი წინამორბედისგან განსხვავებით მე უფრო გუნდური მოთამაშე ვარ. ამიტომ ესეთი ტრადიციული თამადა არ ვიქნები, ყველა ვითამაშებთ ერთი მიზნისთვის. მინდა ჩვენი პოლიციელების თქვა, გამარჯობა, გამარჯობა. ლაივში ვართ. მთელი ფეისბუქი გვიყურებს. როგორ ხართ? შემიცეთ, შემიცეთ. ჩემი წინამორბედების ნათქვამს სადღეგრძელოებს აღარ გავიმეორებ და მინდა ჩვენი გუნდის სადღეგრძელო თქვა კიდე ერთხელ იმ გზის, რაც გავიარეთ, იმის რითიც მივეცით ხალხს საშუალება, რომ ბუჯა ფული ეშოვა ჩვენი ტურიზმის მეშვეობით.